სახელითა მამისათა დადისათა დაწმინდისასულისათა ჩვენთან არც ღმერთი ეპისკოპოსი მეუფე იაკობი მოუსმინოთ ჯერმას და შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენს ამ დიდებულ დღეებს დიდებულ დღესასწაულებს ფსკინვალე შვიდეულია და ისე მოხდა ნუ დღეს არის ასევე ჩვენთვის ქართველებისთვის უდიდესი დღესასწაული გიორგობა წმინდა გიორგი ხომ ჩვენი ერის მფარველია ხშირად ერი შეიყვარებს ხოლმე წმინდას და წმინდასაც ძალიან უყვარს ერი და ამ შემთხვევაშიც ასია წმინდა გიორგი დიდ ბრძოლებშიც ხილულად თუ ხილავად ყოველთვის შეგვეწეოდა ჩვენს დიდი სასვეება გვაქვს ღვთისადმი და მისი გამორჩეული წმინდანებისადმი. მაინც რამ გამოიწვია, რომ ქართველ ადამიანს საუკუნების მანძილზე უყვარდა და ასე უყვარს წმინდა გიორგი. მის სახელზე ხომ ყოველდღე წირვალოცვა იმართებოდა წელიწადის ნებისმიერ დროს. და სხვადასხვა ქალაქებსა თუ სოფლებში დღესასწაულობდნენ გიორგობას. რამ გამოიწვია ჩვენი ერის ასეთი დიდი სიყვარული მისადმი? ალბათ მსგავსება ცხოვრების იმ წესისა, რომელსაც მისდევდა წმინდა გიორგი და რომლითაც ცხოვრობდა ქართველი ერი. ჩვენ ძალიან მსგავსი ცხოვრება ჰქონდა და გვაქვს. როგორც იცით, გამორჩეულად საყვარელი იყო დიოკლეტიანისათვის წმინდა გიორგი. ის იყო ახოვანი მებრძოლი. და თუ გადავხედავთ იმ დროს კარიერაში დიდი წინსვლა ელოდებოდა. და ერთხელაც როდესაც დიოკლეტიანე სვერფს წირავს უცხო ღმერთებს, ყველასაც მოუწოდებდა თავის ქვეყანაში იგივე გაემეორებინა. ის იმპერატორი იყო და თითქმის ნახევარმსოფლიოს მართავდა და უმეტესი ნაწილი ემორჩილებოდა ხოლმე და რასაც აკეთებდა იმპერატორი ასევე ზოგი შიშით, ზოგი იმის გამო სამსახური არ დაეკარგა, იგივე სჩადიოდა. თუმცა იცოდნენ, რომ არასწორს აკეთებდნენ. როცა წმინდა გიორგიზე დადგება ჯერი, ის უარს განაცხადებს სხვერფშეწირვაზე და ამის გამო ძალიან შეწუხდება დიოკლეტიანე. მას ძალიან უყვარს წმინდა გიორგი და შეპირდება, რომ თუ სხვერფშეწირავს უცხო ღმერთებს, წმინდა გიორგის უცხო ღმერთებს, მაშინ მას ნახევარ იმპერიაზეც დაადგინებდა. დადგება ადამიანის წინაშე არჩევანი. აირჩიოს კეთილი თუ აირჩიოს ბოროტი. რა არის კეთილი უნდა გააცნობიეროს, რა არის ბოროტი უნდა გააცნობიეროს. და ეს არის ის წამი და შეიძლება წამზე უფრო ნაკლები დრო, როდესაც თავის ბედს თვითონ ჭედავს ადამიანი. არჩევანი როგორი იყო? თუ დარჩებოდა ქრისტეს სახურებაში, მაშინ ღმერთთან ამაღლდებოდა თვითონას. თუ გააკეთებდა სხვა რამეს, იცოდა, რომ ეს იყო ჯოჯოხეთისაკენ მიმავალი გზა. მან გაუძლო სტუნებებს, ისე როგორც მაცხოვარმა გაუძლო სტუნებებს, როდესაც ეშმაკი ამ ქვეყნის
დიდებას ანახებდა და წმინდა გიორგიც ისე მოიქცა, როგორც ჭეშმარიტ ქრისტიანს შეშვენოდა და აირჩია ღმერთი. და ეს იყო მისი მტკიცე გადაწყვეტილება. ამიტომ შემდეგ მას შეურაცხყოფას მიაყენებდნენ, აწამებდნენ თუ მოკლავდნენ. ყოველივე ეს უფრო დაახლოებდა ღმერთთან. მან მართლაც ღვთისაგან გასამხნევებლად სიტყვების მოისმინა და მოიქცა ისე, როგორც უნდა მოქცეულიყო და როგორც მაცხოვარმა სიკვდილით სიტყვილი დასდგუნა და ცხოვრება მოანიჭა კაცობრიობას, ასევე ჯალათის ხელით მოკლული წმინდა გიორგი მარადისობაში შეუერთდა უფალს. ჩვენი ერის მასია მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე, თუ ვინმე დამპყრობელი იყო, ყველა შემოდიოდა ჩვენთან, ყველა გვიპყრობდა, ყველას უნდოდა ჩვენი გადაგვარება. აი რაღაც ეტაპზე არჩევანის წინაშე რო დავდგებოდით, ხშირად დიდი სხვერყლის ფასად 100,000-ის შეწირულა წმინდანი, უფრო მეტი უცხო ტომელებისაგან კიდე კვდებოდნენ, მილიონებით ქართველია მოკლული თუ გადასახლებული ჩვენი ქვეყნიდან. და როცა არჩევანის წინაშე დგებოდით, ყოველთვის სწორ არჩევანს ვაკეთებდით. ამიტომ არის მსგავსი ჩვენი ცხოვრება წმინდა გიორგის ცხოვრებასთან. ჩვენ ხომ ქრისტიანები ვართ, ქრისტეს ხედრები ვართ, და თუ ქრისტე ჩვენთვის ეწამა და თითოეული ჩვენთაგანი გამოიხსნა, ჩვენს ვალდებულები ვართ ქრისტესთვის ვეწამოთ. ბედნიერია ის ადამიანი, ვინც მოწამეობის ღირსი გახდება. და ჩვენ ერს გადაშენება და გადაგვარება არეგების, რაც არ უნდა გამოიკვლიო ქართველი, რაც არ უნდა ჩაუფიქრდე გენეტიკურად გამოიკვლიო თუ სხვანაირად, მაინც ვერას დროს ვერ ამოხსნის ვერავინ თუ რატომ ვართ ასე, თუ რატომ არ განუდგებით ქრისტეს. ერზე მაქვს საუბარი, თორე ცალკეული გამონაკლისები შეიძლება იყოს. მეორედ მოსვლამდე, რაც არ უნდა პრემმა შეგვაწუხონ, არც ქართველი კაცი არ გადაგვარდება და ერთსაც გადაგვარება და გადაშენება არ უწერია. ყველას მოგილოცავთ ამდი დღესასწაულს და ყოველთვის გაჭირვების ჯამს სიმხნევისთვის. გავიხსენოთ ხოლმე უფალი, უფლის დიდი წმინდანები და ყოველთვის შეგვეწევიან და სამარცხვინო საქმეს გადაგვარჩევენ და ღირსეულად ვიცხოვროთ ჩვენს და ჩვენი ერის. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ ჩვენს უწმინდეს ულოცავ ამ უდიდეს დღეებს და გიორგობის დღესასწაულს. ჩვენ ერს ულოცავ მთავრობას, მხედრობას, დედა ეკლესიას, წმინდა სინოდს, მრევლს და ყველა ადამიანს, ვინც საქართველოში ცხოვრობს და ვისაც უყვარს საქართველო. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ. იხარეთ ორსავ სოფელშინა. ამინ. სრულა ქადაგება ბოდმელბა ეპისკოპოსმა, მეუფე იაკობმა, კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსმა და საქართველოს პატრიარქის სრულუფლებიანმა წარმოადგენდა ქართულ უნივერსიტეტში, ანდრე ვიროწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში. მიულოცა მან მრევლს, მიულოცა სრულიად საქართველოს და მიულოცა უწმიდესა და უნეტარეს ეს დღესასწაული, გიორგობის დღესასწაული. მინდა წეღან ჩვენ ჩამოთვალეთ